რა უნდა მივირთვათ იმისთვის, რომ ცოტა უფრო დაამშვიდეთ, კიდე უფრო გაწონასწორებულები გავხდეთ ეს ტემპერამენტიანი ქართველები. ალბათ დამეთანხმებით, რომ დაამშვიდება ზოგადად, როდესაც შფოთვა დაძაბულობა გვაქვს, ხო, ადვილი საქმე არ არის. თუმცა რა თქმა უნდა, თქვენ ვერ შეძლებთ დაძაბულობისა და სტრესის დაძლევას საკვებით, მაგრამ ნამდვილად შეგვიძლია დაგეხმაროთ თქვენს ორგანიზმს ნორმალურ მდგომარეობაში, რომ დაბრუნდეს გარკვეული წესებისა და პროდუქტების დახმარებით. აი რა ამშვიდებს და რა პირიქით აღაგზნებს ტვინს კვების ესა თუ ის რეჟიმი და როგორ მოქმედებს მასზე. სასარგებლო რჩევებს რასაკვირველია ენდოკრინოლოგი ნინო ლომთაძე მოგცემს, რომელიც სტუმრად არის უკვე ჩვენთან დილის სტუდიაში და დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. პირველ რიგში მადლობა მობრძანებისთვის. Მადლობა თქვენ მოწვევისათვის. ჩვენ კი ესე ანონსად ესე ვთქვით, რომ არ ამშვიდებს საკვირველი. ძალიან ბევრისგან მომისმენია ნერვები რომ აქვსო, სულ მდგომარეობაშიო. მთავარია ვჭამო. Რა ვჭამ არ აქვს მნიშვნელობა უნდა. მაშინ ვშვიდდებიო, თუმცა ეს უკვე სხვა პრობლემაა, ეს პრობლემაა. ამიტომ ისიც უნდა ითქვა და ისიც რომ იმ წუთ შეიძლება დავშვიდეთ, მაგრამ მე მომატებული კილოგრამები უფრო აგვაფორიაქებს. კეთახვებით ნამდვილად. მინდა თავიდანვე აღნიშნო, რომ თავის ტვინი ეს არის უმთავრესი ცენტრი ჩვენი ნერვული სისტემის, რომელიც განაგებს და პასუხისმგებელია ჩვენი ორგანოში არსებული ნებისმიერი ორგანოს თუ ორგანოთა სისტემის გამართულ ფუნქციონირებაზე. აქედან გამომდინარე, რაც უფრო ჯანსაღად და კარგად იმუშავებს ჩვენი თავის ტვინი, მასზე დამოკიდებული იქნება არა მხოლოდ ჩვენი გუნება განწყობილება, არამედ სრულიად ჩვენი ორგანიზმის ჯანმრთელობა. რა სჭირდება ახლა ტვინს იმისთვის, რომ ბედნიერი იყოს, დაამშვიდო და იმუშაოს გამართულად? ამისთვის რაღაც ერთი ჯადოსნური უნიკალური პროდუქტი არ არსებობს, ვინაიდან ამისთვის ტვინს სჭირდება ბევრი უნიკალური საწვავი. ეგ საწვავი არის ვიტამინები, მიკრო, მაკროელემენტები და ანტიოქსიდანტები. გარდა ამისა, გაშელება გაგიკვირდეთ ძალიან, მაგრამ ტვინის კარგად ფუნქციონირებისთვის და იმისთვის, რომ მშვიდად იყოს ჩვენი ტავის ტვინი, მას ძალიან დიდი მნიშვნელობა ინიჭება, თუ რომელი ბაქტერიები ცხოვრობენ ჩვენს ნაწლავურ სისტემაში. იმიტომ, რომ სწორედ ისინი გამოიმუშავებენ იმ ნეირომედიატორებს, ანუ იმ ნივთიერებებს, რომლებიც ტვინს ქრიან ბედნიერებს და ავტომატურად ჩვენ ვიღებთ კარგ გუნება განწყობილებას. კი ბატონო, ამიტომაც ნაწლავური მიკროფლორა და თავისი ტვინის ფუნქციონირება ერთმანეთთან ძალიან დაკავშირებულია. ამიტომაც საკვებ პროდუქტში პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ის პროდუქტები, რაც უყვარს კეთილ ბაქტერიებს. ეს არის უჯრედისი, ჩვენი საკვები რაციონი გავამდიდროთ უჯრედისით, იმისთვის, რომ რაც შეიძლება ბევრი კეთილი ბაქტერია მოითესოს ჩვენს ნაწლავის სისტემაში. Потому что скоро ისინი აშენებენ იმ ვიტამინებს და იმ ნივთიერებებს, რომლებიც ბედნიერებას გვიან ჩვენს ნერვულ უჯრედებს. კვილეულიც რო ძალიან დიდი ბედნიერებას გვის ჩამისროს. კვილეულიც როგორ? კვილეულიც არ გამოვრიცხავთ, მაგრამ კვილეულში ჩვენ გულისხმობთ ძირითადად შავ შოკოლადს, სადაც კაკაო შედის 70-80%-ით, ასევე ჩირი და ზომიერების დაცვის შემთხვევაში. ზომიერების დაცვის შემთხვევაში, რა თქმა უნდა. ესე იგი, პირველი პროდუქტი, რომელიც ენდორფინს გამოიმუშავებს და თან ბაქტერიებს, რომელიც აღნიშნეთ, ეს არის შოკოლადი? ეს არის პირველი პროდუქტი, გავაჟღერო. ეს არის უჯრედისი, ბოსტნეული უჯრედისი. ბოსტნეული. კარგი, მოდი მეტი კონკრეტიზაციით დავიწყოთ და მივყვეთ პროდუქტების დასახელებას ველოდებით. პროდუქტების დასახელებას ჩამოვიდეთ, რადგანაც შოკოლადიდან დავიწყეთ, ხო? შოკოლადიც ერთ-ერთი ბედნიერების პროდუქტია, რომელიც ხელს უწყობს სეროტონინის გამომუშავებას, ანუ ბედნიერების ჰორმონის გამომუშავებას. ოღონდ აქვე დავაკონკრეტებ, ეს უნდა იყოს შავი შოკოლადი, რომელიც უპირატესად 70-80% შეიცავს კაკაოს. რაოდენობას ალბათ მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, აქვს. ვერ ვიქნებით, ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ ეს უკვე სხვა ჰორმონალურ დარღვევებს გამოიწვევს. ნუ დღეში დაახლოებით 25 გრამი შავი შოკოლადი საკვარისი იქნება და არა მთელი კილომაგარი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ცხიმოვანი მჟავები, ომეგა 3 ცხიმოვანი მჟავას ენიჭება აქ უპირატესობა და აქ კვირაში 3ჯერ თუ მაინც ჩავთავთ ჩვენ თევზ პროდუქტებს, ხო, აი თევზ, ესეც საკმარისი იქნება ჩვენი თავის ტვინისთვის. ანუ ის პროდუქტები თუ კონკრეტულად მაინც თევზის კენავი ვიღოთ. თევზის მოდით დავიღოთ კონკრეტულად თევზი, იმიტომ რომ თევზი არის ყველაზე მეტად გაჯერებული ამ უნიკალური ომეგა 3 ცხიმოვანი მჟავისთვის და რისთვის არის ეს ომეგა 3, ესე რისთვის ჭირდება ჩვენ ნერვულ სისტემას, იმიტომ რომ ჩვენ რომ ნერვულმა სისტემამ და თავის ტვინმა გამოიმუშავოს ჩვენთვის ბედნიერების ჰორმონები და დაგვამშვიდოს, ამისთვის ჭირდება მას ძლიერი და კარგი სტრუქტურა უჯრედის. ზუსტად აი ამ უჯრედის სტრუქტურის სიმყარეს უზრუნველყოფს ომეგა 3 ცხიმოვანი მჟავები. უნდა ჩაგეკითხო, ჩვენ კი ახლა ბედნიერებაზე ვსაუბრობთ, მაგრამ
Este un care este scot zalian care gata isa heba omega samian. Da, cum am, da, omega, ole care este unic anis elast eurobaze simt, kiteze mokmedevs, care am zis că unic organism ehmareba ca subtabdes borot it schimavanim java pisaga. Da, este hel sub omega samian. Da, este clar, da, este unic, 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 Aricneba, Sasheni Steuzi Magalita, da, Hoaiz, Gudanik Nebatac, Arili, Andinari Steuzi Magalita, da, Holtis, Chuan, Vanicev, Tupira, da, Sobas, Romi, Osco, Abism, Raul Peron, Basuleti, da, Igive, Teuzi, Ari, Osco, Rače, Heba, Haiz, Hoa, Produkte. Un ora trebuie să vanicept, în producte, romle, ce-i țaven rkinas. Imitom rom rkinas, ce-i organ și are jangba disgadat, nici ce-i țaven, tu-i zici jangba disgadat, are și mușaoba, are și uțlia. Ai, tu ce ca cu suene, nici nimic acolo, blebi, romle, ce-i coniat, ana, oxigena, deficit, orianemia, pirueli simptomi, rațulin de ba, moț, anilobit, gunebagant, obilebi, să da cu aite, bit, depresii, tho, am asit, o jangba dis deficit. Am tăm romeli producte, bie, romeli ce-i țaven, rkinas, titira autonobit, esarist, ite. Peris Chili, Botswana peris Bostneuli, ai magaltat Ispanachi, da, asta ai magaltat Brotzeuli, da, Italia, Horci, magram, sul Horci, smire, batare, recomandire, bulda, upromeda, da, ai tu uhat, ceva, brocolit, magaltat, ditrau, dormit, polimis, bușava, sa cei, sau ce? Arhali, gadis, ce? Arhali, arhali, chic, irogora, ce? Arhali, chic, irogora, ce? Arhali, chic, mandarine, vzat, vi s-au vrut, da, mandarine, ce? Ce mi s-au vrut, da, ce? Ne mi s-au vrut, chic. Ამდენ სასარგებლოა, მაგრამ ამ შემთხვევაში მანდარინი ძალიან სასარგებლოა მანდარინი, იმიტომ რომ შეიცავს C ვიტამინს და მე ვახსენე რომ თავის ტვინს შეერდება ანტიოქსიდანტები. Რა არის ეს ანტიოქსიდანტები? Როდესაც ჩვენ ცხოვრობთ სტრესულ გარემოში და დამეთანხმებით დღეს სტრესი ძალიან მაღალია, ხო, ჩვენ ცხოვრებაში გვაქვს ხშირად უძილობა, ძილის დანაკლისი, ხშირადაც მოდით თქვათ საქმიდან გამომდინარე, მოდით ისიც თქვათ რომ ხშირად არასწორადაც ვიკვებებით და ეს ხელს უწყობს ბოროტი მავნე ნივთიერებების დაგროვებას ორგანიზმში, რაც ძალიან აზიანებს თავის ტვინის ნერვულ უჯრედებს და ეს იწვევს ძალიან გუნებაგანწყობილების დაქვეითებას. ხოლო ანტიოქსიდანტები არიან ნივთიერებები, რომლებიც ბოჭავენ ჩვენს ორგანიზმში ამ ბოროტ ნივთიერებებს, გამოყავს ორგანიზმიდან და ამით ათავისუფლებენ ჩვენ თავის ტვინს მავნეის ზეგავლენისგან. ამიტომაც ეს ანტიოქსიდანტები არიან C ვიტამინი, E ვიტამინი და A ვიტამინი. შესაბამისად უპირატესობა უნდა მივანიჭოთ იმ პროდუქტებს, რომელსაც შეიცავენ ამ ანტიოქსიდაციური თვისებების მქონე ვიტამინებს. Რომელი პროდუქტებია? Როგორც აღნიშნეთ, უკვე ეს არის მანდარინი, პორტოხალი, კივი, ისპანახი მაგალითად, მწვანე ფერის ბოსტნეული, აი ოხრახუში დიდი რაოდენობით შეიცავს C ვიტამინს. Ან ტრენდული გახდა. კი, იმიტომ რომ ან მოიპოვება უკვე სხვადასხვა სახით. სახით, იმიტომ რომ ანტიოქსიდაციურ თერაპიას დღესდღეობით ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება მედიცინაში. Სმუსიდან დაწყებული ოხრახუში, სმუსიდან დაწყებული უკვე ძალიან ისეთ მოხმარებაში. იმიტომ რომ ეს ბოროტი ნივთიერებები, ოქსიდები, ხო, ძალიან უხვად გროვდება ჩვენი ცხოვრების წესიდან გამომდინარე და აზიანებენ არა მხოლოდ ჩვენს ნერვულ სისტემას, არამედ სხვა ორგანოთა სისტემას და ამიტომაც ვიცით და მეტად უფრო სწავლობთ როგორ უნდა გამოკლდეთ. Იმ შემთხვევაში თუ თქვა სტრესი გვაქვს, რაღაც არ გვაქვს ჩვენთვის სასიამოვნო მდგომარეობა, უკვე ვიცით რა პროდუქტებს უნდა მივმართოთ, მაგრამ აი რა ხდება იმ შემთხვევაში თუ თქვა ჩვენი კვების რაციონში რომელი პროდუქტები უფრო სწორად არ უნდა არსებობდნენ და რაღაცნაირად მეტნაკლებად უნდა განვიზიდოთ. განშორება მოვაკეთოთ, განვიდება, განვიდება. აი რომ ახსენეთ რომ ის აღიზიანებს ჩვენს ტვინსო, აი ეს როგორი ერთ ჩამონათვალი ამ პროდუქტებს. პირველი რომელიც ჩვენს თავის ტვინს აღიზიანებს და ძალიან არ უყვარს, ეს არის რაფინირებული შაქარი. ეს ძალიან კარგად თვალსაჩინოდ ჩანს პატარა ბავშვებში, რომლებიც უხვად მიირთმევენ დღის განმავლობაში ტკბილეულს. ეს იწვევს ნერვული სისტემის გაღიზიანებას, შფოთვას, მოუსვენრობას, აქსნებადობას, ხო? ამიტომაც ხდებიან მაგის. Და კი, და ამის ერთ-ერთი მიზეზი და სამწუხაროდ ძალიან გავრცელებული მიზეზი არის დღის რაციონში უხვად ტკბილეულის მოხმარება. ამ ტკბილეულში მე ვგულისხმობ სხვადასხვა ტკბილეულს, ჟილიბონებს, პეჩენიებს და არა მაგალითად ხილს და ბოსტნეულს. ეხა რა შეეხება მეორე პროდუქტი, ეს არის ცხიმ ტრანსცხიმები, იმიტომ რომ ბოროტი ცხიმოვანი მჟავები და ჩვენ გვაქვს კეთილი ცხიმოვანი
schimovani mșaubi da poroti. Ai poroti schimovani mșaubi, itzoven, sischlis gas kelebas, sisar hobis, im sisar hobis, șebit roebas, romlepsat, mia, psak obida vitamine, bicuen, stavist, intendeșe sa pamisat, racu pro, ai am schimovani, sato bebi, sau se arisho. Marti vene zero milie, sunt poroti schimovani. Ai romsa, cuen vir eneft, ma galtat, ce sa tsuavat, ai am schimov, sva italian șem tsuar, mohrakoli producte, cuen stavist, armost. Asta italian șirat, adamiani, picol, sau mi-o hai da, uite mi se roi, mi virtui, caloriul și sac, obi, magra mai mind să erbi, snop, să energiu la tavs, mind spune bagant, obile, ar coni, ar agat stresit, riscanul, bași, magra ar aris ragat, si spune bagant, obile, ba. Da, amit, șuen, șuen, tavis, șuen, cu sa obre, ba, da, miguani, șnep, sro, se ghiciu, ragat, sa aras, sa aras, va ghetat. Mai tlova unda ghit, hrat, smok, let cavar cu et, mem goni, ram, șuiteps, ra, rizieneps, șuen, stuins, Mă duc la Argi.